მეგობრებო, მოკლედ აგერ გავიდა გამგიდებს. 4 წელი, ის ქალი მოკვდა აგერ და კიდე შავი კალათა. მოკლედ ის ქალი მოკვდა და ჩვენ ვართ ახლა ცოცხლები და ნატალი შემოგვერდა არის ჩვენი და რომელიც არ გვინახია 22 წელია. ხო და ახლა ჩამოვიდა და აი. აი ან ჩამოვიდა და აი ამ ქალი. მოდი ახლა გასულია და შემოვა და ჩატში ოღონდ. ანუ ეხლა სად უნდა წავიდეთ? მოკლედ ნატალი მოგბრალო დაგებრუნდებით. ნატალი, გაგვიჩიშა ხალხნო. ამიტომაც მარტო გავაგრძელებთ რა. კაი გოგო, ნატალი კი წავიდა უკვე სხვა გასაქმეები ქონდა. ამიტომ უი, ხო, დღეს გასაუბრებაზე მიდის და ალბათ დაგვირეკავს მერე. აჰა. კაი, მოიცადე. წავიკითხო ლამზია ჯოყმაყიძეს ახალი ამბავი. ლამზია ჯოყმაყიძე თითქმის იქირავა. კი, ვიცით რომ ლამზია ჯოყმაყიძე მოკვდა, მაგრამ მისი და ქალი ჯერ კიდევ ცოცხალია. შეიძლება მან ლამზიმა გააცოცხლოს. დაიმალეთ, იყავით სახლებში, დაიცავეთ თქვენი ცხოველები. არანაირად არ გაბედოთ და სხვა არ გასულდეს ტყეში არ გადაუხვიოთ. თუ ცხოვრობთ ტყეში, ეს ამბავი უნდა იცოდეთ. ლამზია ჯოყმაყიძე არის შეთოქარი. ის სადმეტად აშიშია. მის დამარცხება მხოლოდ შეუძლია ყველაზე ძლიერ ადამიანს. და ვინ არის ყველაზე ძლიერი ადამიანი ამ ქვეყნად? აბა მე რა ვიცი? ღმერთი. ღმერთი ვერ დაამარცხებთ. ამიტომ რომ არ არის აქ. კაი, წამოდი რა ერთი, წავიდეთ სახლში. გოგო არ წამ დამოცადე. ღამე არ და ტყეში ვართ და არავინ არ დადის და მოღამე? მთელი იმაზე, აი, ბრუკეიმენში რამდენი ხალხია ნახეთ და აქ არავინ არ არის. აი, ამ ტერიტორიაზე არავინ არ დაიარება და ლამზია ჯოყმაყიძე ეგ ხო. მკვდარია. ე, წამო ლამზია ჯოყმაყიძის საფლავი ვნახოთ. წამო. მე ზუსტად შენაირი მაკიაჟი გავიკეთე და მერე გადავისწორებ. შარვალი რო ჩაიცვა უკეთესია. მაცვია გოგო შარვალი. რაცვია? ისა, რა ქვია? მოდი ვიმღეროთ. ლა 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 ლა. ნატალე რო. აი მე რანაირი სიმღერები აქვს ამ ხალს? მე რავი მე. აგე ნახე. ლა ლა ლულა, ლილა ლა ლა, ლა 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 ლა. ვაიმე ლამზია ჯოყმაყიძის საფლავი ვიპოვთ. ლამზია ჯოყმაყიძე, ლამზია ჯოყმა. გოგო, აგე აქაა დასაფლავი. გოგო, მაგ ყოყმატუ ოთხა, ესეთი გვარი ქონდა და ვეტარან. ვეტარანი ერქვა. მაგის დაქალს. ლამზია ჯოყმაყიძ 2. აი, ლამზია ჯოყმაყიძე, თქვენ ქალ შელამზირა რები გაგვიკეთე. ჩვენ არ დაგვავიწყდებათ შენი გაკეთებულები რა. კაი, ანი მგონი უკვე დროა წავიდეთ. გაიგე? ხო. წამოდი. ორ წამხალო დაიცადე. რაღაცა უცნაური რაღაც იყო. გოგო, რაღაცა უცნაურმა ყვავმა გადაიფინა, აქ ყვავები არ არიან. ესე იგი, ლამზი ჯოყმაყიძე გარდაიცვალა, უბრალოდ დაიბადა 1598 წელს. წამოდი. გარდაიცვალა 2026 წელს. რა? ქალო? რა? 2005 წელს გარდაიცვალა და ეხლა 2026-ია. რა? ხო. ანომალიები? ანომალიები კიდე არ გვეყო 4 წლის მერე. ხო, მაგრამ ეხა არ მიხარ რომ ის სული იყო? რა სული გოგო, სული ვერ გარდაიცვალა, იმიტომ რომ უკვე გადარცვლილია. ხო, მაგრამ მაგას ხო შეუძლია უკვე რაღაც თავის ისენი გამოიყენოს. გოგო, იცი რა? მე დღეს სამსახური დავიწყე. ლამზი რა ჯოყმაყიძე იყო მომღერალი ქალი. რა? ის არა. ეხლა ლამზი ჯოყმაყიძის სიმღერას უსმენდი? მე რავი. ორი წამი. ძალიან ცუდად მღეროდა. დადიოდა ჭორები, რომ ის იყო ჯადოს გამკეთებელი. ვაიმე! მაგრამ ჭორი მომიცამი. დამიცადე ერთად წახვიდე. მოიცა კარგი. გამოვიძახე უკვე წავედი, ჩაჯექი. აი დავიჯდები. დაიჯერე. ჩაჯექი მანქანაში. ლამზირი ჯოყმაყიძე იყო მომღერალი, რომელიც მღეროდა ძალიან ცუდად. 1000 ხალხი უსმენდა და იცინოდა. მაგრამ ლამზირი ჯოყმაყიძე არ ბრაზდებოდა, მას მოწონდა. იძახიან, რომ მისი და იყო სული. რა? რომელიცაც ერქვა ლამზირ ჯოყმაყიძე 2. ქალა მალე დაჯექი მანქანაში წავედი, სად მოვედი ეს? მალე დაჯექი, ქალა თორემ ჩაგასიკურილე და მერე ნახე რაც მოგუყვება. ლამზირ ჯოყმაყიძე ასევე იყო მსახიობი, სერიალებში გამოდიოდა. ვაიმე! ვაიმე, ქალა ნახე რა მგენი! ვაიმე? მე არაფერი არ მიქნია. ხო, არც მე. ქალა მანქანა ვინ ამოატრიალა? არ ვიცი, მაგრამ ლამზირ ჯოყმაყიძეს შეუძლია ჰქონდეს ძალები. ჰაჰაჰა, ეს დიდი ხუმრობაა, მაგრამ ლამზირ ჯოყმაყიძე 2 ის არ არის არანაირი ჯადოქარი. აბა ვინ გვეთამაშებოდა ამდენი წელი ჩვენ? აბა მე რა ვიცი? დაიცადე. ნა. გოგო ვერ გავიგე სადა გვაქვს სახლი. ვაიმე. აი ვიყო. ვაიმე როგორ შეიძლება ქალმა წარება ისე და სახლი სადაც აქ ეგარა. ეგ ვინა თქვა ეხა? დაიცადე. რაღაცები ჩავსერჩე და ამომიგდო, დაიცადე. რაო? აი მე ჩვენი სახლი ხო 4 წელი ამოვხდა და კაი არა მოიცადეთ. ეს ის მათთვის არის ეს რომ რაო? უიმე სხვა რაღაც უიმე კარგი. ეს პოსტი იმ ადამიანებისთვის არის, ვისაც ლამზი ჯოყმაყიძის ცუდი ამბავი ჭირს. ქალო ისე ლამზი ჯოყმაყიძე ვინ დაარქმევინა? არ ვიცი. ლამზი რა იყო ერთი ქალი, რომელიც იყო მსახიობი, მომღერალი, მაგრამ ჯადოებს არ აკეთებდა. აბა რა ჩემ ფეხებს აკეთებდა? აბა მე მეკითხები მაგას, ჩვენ მოდი კომენტარი დავუწერო. ჩვენ მან მოგვაჯადოვა. მას ვინ აკეთებდა ამ ყველაფერს თუ არა ის? განახულით კი გვყავს, ამიტომაც მოკეტეთ. ჯო. გოგო, ისე აღარ მახსოვს რა გავდა. მარტო ერთი კბილი მქონდა ეგ მახსოვს. ლამზირა ჯოყმაყიძე აქ არის. ჰა? ჰა? რა ლამზი ჯოყმაყიძე აქ არის? ვინ თქვა? ფუტალაფოს მქონდა ჩართული უიმე. ფიქრობ, რომ ლამზი ჯოყმაყიძე არსებობს. წამოდი მალე. მაკიაჟი უნდა შევისწორო, ძალიან ცუდად მიცვია. თუ ჩვენ ტელევიზორი ჩვენ ჩართე? ლამზი ჯოყმაყიძე არ არსებობს. ეს გავრცელებული დიდი ჭორებია. არავინ ლამზი ჯოყმაყიძე არ არსებობს. ლა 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 ლა. ლამზი რა ჯოყმაყიძე არ არის. ლა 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 ლა. ლამზი რა ჯოყმაყიძე არ არსებობს. რამპატატუკა, ტუკატატუკა, რამპატატუკა. გოგო, ლამზი ჯოყმაყიძე არ არსებობს. რა, ვისატყუებენ ეგენი? მე რა ვინაი მე კუკუკული წამივა ეხლა რა ხდება ჩვენს თავს ამ ქვეყნად? ვაი, მე არ ვიცი, კაი, ეხლა მე უნდა დავიბანო. და მელოდის და ხარ და მალე მე შევდივარ საბანაოდ ჯერ. არა, ორივე შევიდეთ, არ მაინტერესებს. პირველი მე შეგასწარე. არ მაინტერესებს. პირველი მე დავაჭირი ამ რაბანაობის რაღაცას. მერე რა. მეც დიახ. ვაიმე, კარგი. მე ვიბანანი. მე სამაგეროდ Stranger Things ვუყურებ. ეგ უკვე დაბერდა ქალო 11. კაი, მე მოვჩი ბანაობას, ახლა ტადია დექი იბანავე. მოდი რამზე ჯოყმაყიძეზე მოვიძიოთ. აი მოდი მოვიძებ ხმე. გოგო დამაცადე ერთი ვიბან და იქნება შემარგო ებანაობა. აი თავშერჩე. რამზე ჯოყმაყიძეზე არაფერი მოიძებნება. გადი ქალო აქ რა გინდა? ფოტოები უნდა განაგიღო. დებილი ხარ. გაეჩდი ახლა ვეგარე. რამდენიმე წლის მერე. ალო წამოდი უკვე გვაგვიანდება. ბასო ჯერ არ დავიბალია რა გვაგვიანდება გიჟი ხარ. შენ რა ყოველ დღე ბანაობ გოგო ვაიმე. გოგო გაეთრიე წამოდი რა. კაი შვილებო მოდით. კი კარგი დავიდით. გოგო მე წავედი და შენ წამოდი მერე კაი? ვისევნები? წავედი ჩემო პატარებო. უბრალოდ ცოტა დავ გოგო დამაცადე ერთი ვიბან. კარგად იტალიიდან მალე ჩამოვალთ. ჰა. მათ შვილებსაც. მათ რა გინდა? აქ ზუსტად მათ შვილებს ასეთი რამ შეემთხვათ. აქ სრულდება ფილმი ისტორიული თავგადასავალი. თუ მოგეწონათ ჩვენი ფილმები, დაგვიწერეთ კომენტარებში და კიდე გადავიღებთ.